მივესალმები კონკურსის ყველა მონაწილეს და ორგანიზატორებს. კნაუფი პირველად ატარებს კონკურსს საქართველოში ქართველი არქიტექტორებისათვის. ჩვენი მიზანია ეს კონკურსი გახდეს საერთაშორისო და ჩატარდეს 3 წელიწადში ერთხელ. ჩვენი ნუშის ბაღები გაშენებულია ხორნაბუჯის ტერიტორიაზე, რომელიც ვახტანგ გორგასალმა დააარსა და ქართულად ნიშნავს მზის საყდარს. მზის საყდარი და ნუში, რომელიც ვარდისებრთა ჯიშია, ერთმანეთის მონათესავეა. ვარდისებრი ყოველთვის მზესთან არის ახლოს და აი ამ კონცეფციაში, ანუ მზე, ვარდი, ხელოვნება, კავკასია, თუ აი ამის კონცენტრაცია მოხდება, მაშინ ჩავთვლით, რომ ჩვენი მხრიდან ეს პროექტი წარმატებული იქნება. კონკურსის მონაწილეებისაგან ველი თამამ იდეებს, თანამედროვე მიდგომებსა და კრეატიულ პროექტებს. ჩემი, როგორც ჟიურიში კნაუფის წარმომადგენლის მოლოდინია, რომ კონკურსანტები გაითვალისწინებენ ჩვენს რეკომენდაციებს და პროექტებში გამოიყენებენ კნაუფის სისტემებს.